Kutaisi titolobisa da qinulis gamo dazianebuli gzebis sheketeba daiqo. Meris mier gamotsxadebul tenderši firma Dagipliusma gaimajoromelmats 539900 laris egrezodebuli ormouli samushaobi unda sheasrulos. Pirvel etapze khalakis tsentraluri natsilis sheketeba memdinareobs, romlis shemdeg amindis shesabamisat moxteba sva kuchebis sheketebats. Განახლდა ორმოული შეკეთებები ქალაქში უკვე დაიწყო სამუშაოები როგორც კი გამოვიდა ამიტები ტენდერი მოგებული აქვს შეფესე დაგიბლიოს 500000 ლარის ფარგლებში ძირითადად ამ ეტაპზე პირველ ეტაპზე გაკეთება ცენტრალური ქუჩები სადაც სერიოზული ორმოები არის ალბათ ეტაპობრივად გადავართ სხვა დანარჩენ ქუჩებზე და ამიტები თუ კი შეგვიძლია ჩვენ სადღაც ორთოეში დავაზრულებთ ორმოულ შეკეთებას ცენტრალურ ქუჩებზე